Artuli Partiis ki devrti axalit ina sarcha unotri uki nacionaluri modroba mokalakebs koalitsia kartuli otsnebis saxali tsariel purtsolze atsarineps khels. Khelisupleba opozitsiis momkhrebis monatsemebs agroebs, tumtsa aseti metodit faktobriva dagiarebs rom khels mosakhleoba dokumentze opozitsias upro utsers vide martvel partias. Me9 ars sopel natanebshi is adamianebi esaobrebian romlebsats nacionaluri modroobis aktivistma tsariel purtsolze kheli motqoebit moatserina. Kalbatoni romelis tavs kartuli otsnebis tsaromadgelat asaxebs sabavsho bagis aghvrdeli და ნაციონალური მოძრაობის აქტივისტია. Ნაციონალური მოძრაობა მოქალაქეების პირადი მონაცემებისა და ხელმოწერების მოსაპოვებლად ქართული ოცნების სახელს იყენებს. ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში, ამავე რაიონის სოფელ დვაბზუს მკვიდრი მზია ბოლქვაძე, რომელიც ამავდროულად საბავშვო ბაღის აღმზრდელია, კოალიციის სახელით ცარიელ თაბახის ფურცლებზე მოქალაქეებს ხელს აწერინებდა და მათ პირად ნომრებს იწერდა. უცხო ხალხი იყო მობრძანებული, პირადობები გამომართვა, ჩემი ქმარის დედამთილის ნომრები ამოიწერა და წევიდა. Kartuli ოცნების ხალხი ვარო და მე გემიგე რომ არისო ქართული ოცნების ხალხი და მოტყვევის ამოიწერა ნომრები. ატყუებდნენ ხალხს, ჩვენ ვართ ივანიშვილის ხალხი და თვითონ ყოფილი სააკაშვილის გამოგზანილი. კოალიციაში აცხადებენ რომ ცარიელ ფურცლებზე ხელმოწერის ფაქტები დაფიქსირდა ქალაქ ოზურგეთშიც. ქართული ოცნების ოზურგეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ზვიად ყვაჭანტირაძე მოქალაქეებს მოუწოდებს მაქსიმალური სიფრთხილე გამოიჩინონ. ცარიელ თაბახის ფურცელზე რომ ხელს მოაწერ, შენს პირადობის მოწმობას ციფრებს გადაიტანი და რაღაც თარიღს არასმევინებდნენ სხვათა შორის. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ხელმოწერა ცარიელ ფურცელზე შეიძლება გამოყენებული იქნეს ნებისმიერ სხვა ადამიანის საწინააღმდეგო ან თვითონ ამ ხელწერის ავტორის საწინააღმდეგო. უმრავლესობის წევრი დავით დარჩიაშვილი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მიერ ქართული ოცნების სახელის გამოყენებას ჭორს უწოდებს. ოცნებაში დარწმუნებულები არიან, რომ ნაციონალებს ამომრჩეველი აღარ ენდობა. უწყებათა შორის კომისიაში კი ამბობენ, რომ აღნიშნული შესახებ ინფორმაცია არა აქვთ. რა უნდა გიპასუხოთ ახლა რაღაცა ჭორზე, რომელსაც მეუბნებით თქვენ და მეუცებ ამაზე პასუხი უნდა გავცე? არსებობს კანონი, კანონის ფარგლებში გასარჩევია ყველა სადაო საკითხი. მოძრაობა არ სარგებლობს პოპულარობით მოსახლეობაში, მას ხალხი არ ენდობა, არ ელაპარაკება, უბრალოდ არ ეუბნება სიმართლეს. ეს თავისთავად აღიარებაა გარკვეულწილად, იმის იმით რომ თავის სახელით რო ვერ მედავდა, ჩემი კონკურენტის სახელით მიდიხარ და მეტი ინფორმაცია მოაგროვო და უფრო ნამდვილი. ეს ნიშნავს, რომ შენი კონკურენტი ხალხი უფრო ენდობა. შენთვის ეს ფაქტი უცნობია და შევისწავლით ამ ფაქტს. ქართული ოცნების წარმომადგენლები ნაციონალური მოძრაობის მიერ მათი სახელის გამოყენების სხვა ფაქტებსაც სწავლობენ, სხვა პოლიტიკური ძალის სახელით ამომრჩეველთან ურთიერთობას კი მოტყუება დაფასებენ.